19 წლის მამა რომელმა 7 თვის შვილი ლოგინში გაგუდული ნახარ. ესენი მინდოდა რომ განემწარებინა. დღეს და მხოლოდ შაბათის კურიერში მიშო დვალიშვილი თავად მოგიყვებათ რა მოხდა საბედის სეროღამეს. ყველაფერი თავის პირით აღიარა. როგორ გაგუდა, როგორ დააღჩო. კადრები ყველაფერს ამბობს, აქ სიტყვები უბრალოდ ზედმეტია. ვეჭვიანობდი ბოლო დროს, როცა რამე შევამჩნია. რა მტკიცებულებები აქვს პოლიციას 16 წლის დედის წინააღმდეგ. პატარა მურს მოწერა კიდეც, რომ ბავშვი როგორ არის, უდარწმუნება უნდა რომ მოკლა. რა უთხრა გამომძიებლებს სასტუმროს ნომერში დაკავებულმა გოგომ. გაუგუდეო საძილე არტერიით. საღამოს 9 საათზე ყოლას პოზიცია შვილის მკვლელობაში ბრალდებული დედის მეგობრები. ეს მომენტო სიზმარი არის. კლასელები. ურთიერთობა უფრო ქონდა ეგ უცხოდო. და სკოლის დირექტორი. ჩემთვის ცნობილი გახდა რომ ის გაიბარა. დღეს 9 საათზე ყოლაფერი ამბავზე რომელმაც საქართველოს